კატო საღამოები რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატოს საღამოები. საეთერო სტუდიაში მუშაობთ კატო და ხმის რეჟისორი ნინო ეჩხიკიძე და დღევანდელი ბიჭი შეპირებული ორშაბათს შეპირებული ძალიან კარგი ბიჭი, რომელზეც ერთმა სხვა კარგმა ბიჭმა, რომელმაც სწორედ მისი ნაწარმოებების შესრულებით გაიცქვა სახელი, თქვა, რომ იმისათვის, რომ კარგი კომპოზიტორი იყო, აუცილებელი არ არის, რომ სავსებით ნორმალური იყო. და ამ ჩვენი კარგი ბიჭის დაბადების დღე არის 16 დეკემბერი 1770 წლისა. სახელი მისი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი და შეგვეძინება ბონში. ხო, აი რა კი ოჯახზე ჩამოვარდა ლაპარაკი, ბარემ აქვე მოვამთავროთ მისი წინაპრების ამბები, ვინ რა იყო და ვინ რას წარმოადგენდა. მისი ბაბუა, ასევე ლუდვიგი ბონში 1734 წელს დასახლდა იქ ფლანდრიიდან. თუ ფლამანდრიიდან სწორად როგორ არის ქართულად ვერ მივხვდი, იმიტომ რომ ორივე ვერსია მოვიძიე და ორივე ვერსიის თქმა შეიძლება თურმე და არ შევრცხვები. და ბაბუა იყო მუსიკოსი, მას ჰქონდა ძალიან კარგი მონაცემები და როდესაც ესე აღმოჩნდა კორფიუსტრის კარზე, როგორც მუსიკოსი, ბონში ის დაქორწინდა მარი ჟოზეფ პოლზე. თვითონ გვარი ბეთჰოვენი, რომელიც ესე ძალიან გრანდიოზულად ჟღერს და ყველაფერი რაც ამასთან არის დაკავშირებულიო, ავიენები ამბობენ, რომ ყველაფერი ეს გრანდიოზულია და მართლაც მშვენიერი გეჩვენება ეს გვარიც სინამდვილეში, თურმე არც მეტი არც ნაკლები ფლამანდრიულად ნიშნავს ჭარხლის მდელოს. ლუდვიგ უფროსი იყო შესანიშნავი ადამიანი, ბონში ყველა პატივსცემდა, ის იყო ამ ქალაქის მუსიკალური ცხოვრების სული და გული. ჰქონდა ესეთი კარგი საქმიანი ალღო ჰქონდა ამ კაცს, ძალიან კარგი და ის გარდა იმისა, რომ მუსიკოსობდა, მას ჰქონდა პატარა ღვინის სარდაფიც, დუქანივით ესე, რომელსაც არც თუ ისე ცუდი შემოსავალი მოჰქონდა მისთვის, იმიტომ რომ კარის მუსიკოსის თანამდებობა მაინცა და მაინც ესეთი სარფიანი არ იყო. თავის თავიანთ ქორწინებაში მარი ჟოზეფასა და უფროს ლუდვიგ ვან ბეთჰოვენს შეეძინათ 3 შვილი და აქედან მხოლოდ ერთი ჩვენი ბიჭის მამა იოჰანი გადარჩა და ცნობილია, რომ ჩვენს ლუდვიგს ძალიან უყვარდა უფროსი ლუდვიგი, მიუხედავად იმისა, რომ ის 3 წლის იყო ჩვენი ბიჭი, როდესაც უფროსი ლუდვიგი გარდაიცვალა, მას ძალიან უყვარდა და ყოველთვის ძალიან თბილად იგონებდა და მისი მეგობარი და ასევე ბიოგრაფი, რომელიც საქმეში ჩახედული ხალხი წერს, რომ ეს ბატონი მართლაც იმსახურებს ნდობას და მის სიტყვებს ფრანც გერჰარდ ვეგელერის სიტყვებს შეგვიძლია ვენდოთ. პირველი შთაბეჭდილება მასში მიღებული ბავშვობაში ისევ ცოცხალი იყო და ის ხალისით უყვებოდა თავის მეგობრებს თავისი ბაბუის შესახებ. ბაბუა იყო ესეთი ტანმორჩილი კაცი, მაგრამ ჩაფსკვნილი, ძალიან ესეთი ცოცხალი მზერა ჰქონდა და მას ძალიან დიდად აფასებდნენ როგორც ხელოვანს. რაც შეეხება იოჰან ვან ბეთჰოვენს, ძალიან ცოტა მამა ცნობილი ადამიანებისა თუ არის ესეთი ცუდი რეპუტაციის მქონე, როგორც ეს საქმეში ჩახედული ხალხი წერს, როგორც ეს უნიჭო მუსიკოსი, მშობელი, რომელსაც ძალიან ხშირად ზოგი ბიოგრაფი საერთოდ ურჩხულად აღწერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ურჩხული თუ არ იყო, ეს იყო უპასუხისმგებლო ლოთი, რაც როგორც ჩანს, ისევ საქმეში ჩახედული ხალხი წერს, რაც როგორც ჩანს სიმართლეა და აქაოდა იმასაც ამბობენ, დედას გამოემგვანაო მარია ჟოზეფას, რომელიც წყალწაღებული ალკოჰოლიკი იყო და კიოლნის თავშესაფარში გარდაიცვალა. მამა უფროსი ლუდვიგი, ჯერ კიდე ჩვენი ბიჭი არ არსებობს, უფროსი ლუდვიგი თავის ვაჟს იოჰანს ასწავლის მუსიკას და იოჰანი საკმაოდ არაუშავდა რა მონაცემები ჰქონდა თავიდან. 1767 წელს მიუხედავად იმისა, რომ უფროსი ლუდვიგი საშინლად წინააღმდეგი იყო მეზალიანსებისა, იოჰან ბეთჰოვენი დაქორწინდება მარია მაგდალენა კევერიხზე, შეფ მზარეულის ქალიშვილზე და უფროსი ლუდვიგი ჩოხა ახალუხს იხევდა
ღმერთო ჩემო მზარეულის ქალიშვილი რა სირცხვილიაო თუმცა იოჰანი გაჯიუტდა ჩვენი ბიჭის მომავალი მამა და ჩვენი ბიჭის მომავალი ბაბუა ბოლოს და ბოლოს დათანხმდა დანებდა ქორწილსაც დაესწრო და მე მართალია უბრალოდ ქორწილს არ დაესწრო მაგრამ ძალიან გულკეთილი კაცი იყო და მე მოგვიანებით აკურთხა ახალ დაქორწინებულები მარია მაგდალენა იყო ძალიან წესერი, ძალიან რბილი ხასიათის, ციცულოვანი, მომთმენი და უაღრესად უბედური ქალი, თუმცა არის სხვა მონაცემებიც, ისეთი ცნობები, რომ საქმეზე თუ მიდგებოდა მარია მაგდალენასაც შეეძლო ბრჭყალები გამოეჩინა და დროდადრო საკმაოდ მძიმე ხასიათი ჰქონდა და რისი უფლება ქალებსაც აქვთ. როგორც კაცებს. მათ იოჰანსა და მარია მაგდალენა შეეძინათ 7 შვილი, 4 მათგანი შვილობაშივე გარდაიცვალა და ჩვენი ბიჭი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი იყო მეორე ბავშვი, რომელიც პირველი წინამორბედი, რომელმაც 4 დღე იცოცხლა, მასაც ლუდვიგი დაარქვეს და მე ფსიქოანალიტიკოსებს არეზარებად და განიხილავენ, რომ შეიძლება ჩვენი ბიჭი თავს გრძნობდა ჩამნაცვლებლად წინა ლუდვიგისა და ხოიცით როგორც უყვართ ქოლგა რო ვერ გითხოვებია შიშით საკუთარი მამისთვის ისეთი თეორიების აგება და რაც ეხება ჩვენი ბიჭის ლუდვიგ ვან ბეთჰოვენის ბავშვობას ძალიან ცოტა რამ არის ცნობილი ყველაზე გავრცელებული რაც არის და რაც გარკვეული ცნობებით დასწურდება ნაწილობრივ ამას ადასტურებს მეფუნთუშე ფიშერიო და როგორ არ უნდა ვენდოთ ახლა მეფუნთუშე ფიშერს ეს იყო ესეთი აულაგმავი არტვისე მოწესრიგებული ბიჭი, რომელიც რაინის სანაპიროზე თამაშობდა ხოლმე თავის ძმებთან ერთად, რომელიმე მოახლის არც თუ ისე კაცრი მეთვალყურეობის ქვეშ. სკოლაში დიდად არ უვლია, მამა ამტკიცებდა, რომ არასფერი საჭირო არ არის სწავლა. იმიტომ რომ შვილისთვის სხვა სარბიელი ჰქონდა მას შერჩეული და შემდგომში ეს არც თუ ისე ის რომ მან არ მიიღო სათანადო განათლება რომ არ მიიღო ჩვენმა ბიჭმა მე ეს მთელი ცხოვრების მანძილზე ამის მძიმე დაღი გაჰყვა მას იმიტომ რომ შეცდომებით წერდა ძალიან რთულად ითვლიდა და ძლივობით ართმევდა თავს მიმატება გამოკლებას. სამაგიეროდ ძალიან კარგად იცოდა ლათინური იმისათვის რომ გაეგო ტექსტები რომლებზეც შემდგომ ის დაწერს მუსიკას და ფრანგულის ცოდნას რაც შეეხება მე ეს ფრანგული ხო აუცილებელი ენა როა იყო თავის დროზე მეტნაკლებად ასატანი იყო მისი ფრანგული მაგრამ ფრაზებს წინადადება შემიდგინეო ეს ცოტა რთულად გამოსდიოდა. ორი თაობა ბეთჰოვენებისა მუსიკის ხარჯზე ცხოვრობდა და იოჰანმა რომელმაც მამისგან შეისწავლა მუსიკა თავისი ესე 16 წლის ის იყო კარის მუსიკოსი იყო ბონში, მაგრამ ის მაინც არ წყინავდა მაინც მუსიკალური ნიჭით, მამას ბევრად ჩამორჩებოდა და ამიტომაც კაპელმაისტერის ადგილი ვერ მიიღო და პირველივე წარუმატებლობის მერე, ესე ძალიან ხელი ჩაიქნია და უფრო მიეძალას მას. ჩვენი ბიჭი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი 3 თუ 4 წლის იყო, როდესაც იოჰანმა ის მიუსვა ინსტრუმენტს და დაუწყო მას მუსიკის სწავლება. მაშინ ძალიან მოდაში იყო ვუნდერკინდები, იმიტომ რომ მოცარტის სახელი და დიდება, რომელმაც მთელი ევროპა მოიცვა რამოდენიმე წლით ადრე უკვე მოსვენებას არ აძლევდა სხვებს და იოჰანი ჩვენი ბიჭის მამა თავადაც ბავშვობაში მონაწილეობდა ეს საჯარო კონცერტებში თავისი მამის სურვილით, თუმცა არც ისე წარმატებით და ესეთი ბავშვის საოცრება ოჯახში ეს კარგი შემოსავლის გარანტია იყო და ჩვენი ბიჭის მამამ ძალიან მალე განსჭვრიტა თავის შვილში ტალანტი მუსიკოსისა და ამიტომაც გადაწყვიტა რომ დაეჩქარებინა მისთვის მუსიკის სწავლება და არც თუ ისე კარგი პედაგოგი გამოდგა ის მას ძალიან მძიმე ხელი ჰქონდა განსაკუთრებით მაშინ როდესაც თავისი ვაჟის
სწავლებას დუქნიდან ახალ გამოსული შეუდგებოდა ხოლმე, სადაც უფრო და უფრო ხშირად დადიოდა და უფრო მეტ სვამდა. ესეთი იყო ჩვენი ბიჭის ბავშვობა, მას ჰქონდა მართლაც საოცრად იზიდავდა მუსიკა და აი მუსიკისადმი მის საოცარ ლტოლვას ახლდა ის, რომ მამის მუჯლუ გუნები არაერთი და ორი, ლეოპოლდ მოცარტისაგან განსხვავებით, იოჰან ბეთჰოვენი მაინცადმეც კარგი პედაგოგი არ იყო. და ლეოპოლდ მოცარტი რომელიც იყო ბრწყინვალე მამა და სულტყვილად გამოხავთ ის ავკაცად და ცუდ მამად და ჩვენ მოცარტის შესახებ გქონდა გადაცემა და თქვენ შეგიძლიათ ეს ჩანაწერი მოისმინოთ და ნახავთ რა არაჩვეულებრივი და ბრწყინვალე მამა იყო ეს სინამდვილეში თავისი შვილისთვის და ეს ლოთობა ეს ყველაფერი მისი ესეთი ფიცხი ხასიათი და მოუთმენელი მასწავლებელი იყო ის თავისი შვილისთვის და მაგრამ აი არ ტოვებდა მას ეს აზრი რომ მისი შვილი უნდა გამოსულიყო აუცილებლად ეს კონცერტებით და მან დაბადების თარიღის კი გადააკეთა ჩვენი ბიჭისა 2 წლით გაახალგაზრდა და ძალიან დიდხანს მერე ჩვენს ბიჭსაც ეგონება რომ დაიბადა 1772 წელს და არა 1770 წელს რამოდენიმეჯერ მან აიძულა თავისი ვაჟი რომ გამოსულიყო ბონის კორფიუსტრის კარზე სადაც ის თავად ძალიან მიღებული იყო, მაგრამ მიღებული იყო მიუხედავად თავისი ცუდი რეპუტაციისა. 1778 წელს კი გადაწყვიტა, რომ დიდი ქალაქი კოლნი დაეპყრო თავის ვაჟთან ერთად და ჩვენ დრომდე შემორჩენილი ერთ-ერთი დოკუმენტი ამ მოვლენების შესახებ, რომელიც ალბათ საქმეში შეხედული ხალხი წერს, რომ ეს არის პირველი დოკუმენტი ჩვენი ბიჭის ლუდვიგ ვან ბეთჰოვენის გამოჩენისა პირველად პუბლიკის წინაშე, მაგრამ როგორც ჩანს ეს ყველაფერი მაინც კარგად არჩეულია ამ კონცერტს, ამიტომ რომ სხვა კონცერტები ამას არ მოჰყოლია და სწორედ ამ მიზეზით იოჰან ბეთჰოვენი გადაწყვეტს, რომ თავისი შვილის მუსიკალური განათლება მიანდოს სხვა ადამიანებს და ამრიგად გამოჩნდება ჩვენი ბიჭის ცხოვრებაში 1779 წელს სულ რამოდენიმე თვით გამოჩნდება ერთი უცნაური ადამიანი სახელად ტობიას ფაიფერი. ეს იყო მოხეტიალი მუსიკოსი, რომელიც ესე მთელს გერმანიაში დახეტიალობდა და თავის სამსახურს თავაზობდა სხვადასხვა შეძლებულ ადამიანებს და ეს იყო ძალიან ესეთი კარგი პედაგოგი და ძალიან ნაკლებად წააგავდა ოღონდ ისეთ პედაგოგს, რომ ეს სკოლის პედაგოგს, როგორცაც რაც მოეთხოვება პედაგოგს, როგორიც უნდა იყოს, არის ესეთი შემორჩენილი ესეთი ცნობა, რომ ფაიფერი, რომელსაც ლუდვიგისთვის მუსიკის გაკვეთილების ჩატარებას თხოვეს, ამ გაკვეთილებისთვის არ იყო გამოყოფილი საგანგებო დრო. ძალიან ხშირად ფაიფერი და გამოთხრებოდა დუქანში ბეთჰოვენის მამასთან ერთად და სადღაც 11 საათზე ან ზოგჯერ ნაშუა ღამევსაც ისინი მოვიდოდნენ შინ, სადაც ჩვენს ბიჭს უკვე ეძინა და მამა აღვიძებდა ბიჭს, ბიჭი ტიროდა, არანაირი სურვილი არ ჰქონდა თავის ხედე კლავესინთან მიჯდომისა და ფაიფერი ესე მის გვერდით იჯდა და დილამდე ამეცადინებდა და მის არაჩვეულებრივ ტალანტს კი აღიარებდა, ხვდებოდა რასთან ჰქონდა საქმე. ფაიფერის გაკვეთილების თუ რამოდენიმე თვეს გასტანა ფაიფერის გაკვეთილებმა 1780 წელს ეს მოხეტიალე მუსიკოსი ბონს დატოვებს და საერთოდ გაქრება ლუდვიგ ვან ბეთჰოვენის ცხოვრებიდან და მას შეანაცვლებს სხვა პედაგოგი და შეანაცვლებს ძალიან კარგი პედაგოგი. ჩვენი ბიჭი ამ დროს არის 12 წლის და სამეფო რატომ ბიგონებამ სამეფო სულ კორფიუსტრის კარის ორღანისტი კრისტიან გოტლობ ნეფე ხდება მისი პედაგოგი, ის ძალიან მიეჯაჭვება ჩვენს ბიჭს და მასში ძალიან მალე დაინახავს დიდ ტალანტს და ნეფე ძალიან იყო გატაცებული მუსიკით, თუმცა ტექნიკა მაინც ტექნიკაში მოიკოჭლებდა. სამაგიეროდ იყო უაღრესად განათლებული ადამიანი, რომელმაც ჩვენი ბიჭი გაანათლა, გადასცა მას ლიტერატურისა და პოეზიის სიყვარული და ნეფე იყო ასევე თეატრის დირიჟორი
და მან თავის მოწაფეს მოუძებნა ესეთი არც თუ ისე შემოსავლიანი, მაგრამ ძალიან სასარგებლო ადგილი რეპეტიციის დროს ის მას აკომპანიმენტს უწევდა კლავესინზე და აი ესე გაიცნო და ესე გაიმდიდრა ჩვენმა ბიჭმა ლუდვიგ ვან ბეთჰოვენმა თავისი ლიტერატურული ცოდნა, აი ესე თეატრში გაიცნო მან შექსპირის პიესები, ოტელო, რიჩარდ მესამე მეფე ლირე და ახალგაზრდა შილერის დრამა ყაჩაღები და ეს ორი ძალიან კარგი ბიჭი მთელი ცხოვრების მანძილზე მისთვის იქნებიან ალფა და ომეგა ლიტერატურისა და თავისი მეცხრე სიმფონიის სიხარულის ოდისთვის ის სწორედ შილერს შეარჩევს. 1792 წელს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა მოხდა ჩვენი ბიჭის ცხოვრებაში. ის გაიცნობს ფრანც გერჰარდ ვეგელერს. ფრანც გერჰარდ ვეგელერი არის 17 წლის და ის სამედიცინო სარბიელისთვის ემზადება. სადაც ამ სარბიელზე ის ძალიან წარმატებული გამოდგება. 25 წლის ის უკვე ბონის უნივერსიტეტის პროფესორია, 28 წლის ფაკულტეტის დეკანი, 30 წლის ასაკში კი უკვე რექტორი, იშვიათი ჭკუაგონების პატრონი. ბეთჰოვენისთვის ის იყო ყველაზე ერთგული, ყველაზე თავდადებული მეგობარი წლების განმავლობაში მისი ცხოვრების ბოლომდე. ვეგელერმა პირველმა შეამჩნია მათი გაცნობა, როგორ მოხდა. ვეგელერმა შენიშნა ფანჯრიდან ჩვენი ბიჭი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, რომელიც აი ესე მის ამ სახლის ახლომახლოს შენიშნა, თავისი სახლის ახლომახლოს და საქმის შეხედული ხალხი წეს რომ ალბათ შეეცოდა ეს ბიჭი, რომელზეც უკვე საოცრებებს ყვებოდნენ, იცოდა როგორ საოცარ ოჯახში იზრდებოდა და როგორი რთული იყო მისთვის ამ თავის ოჯახში ცხოვრება და გაუსაძლისი და ვეგელერის წყალობით ლუდვიგ ვან ბეთჰოვენს გაუჩნდა მეორე სახლი, რომელშიც მისი აი ეს განსაკუთრებული ნიჭი უფრო და უფრო ჰარმონიულად განვითარდა ძალიან თბილ და განათლებულ გარემოში. ყოველ მხრივ განათლებულ და განათებულ გარემოში და საუბარი არის ოჯახზე ფონ ბრეინინგების ოჯახში, როგორც თავად ვეგელერი აღწერს ამ ოჯახს, შეიძლება ოდნავ აიდეალებს კიდეც სიტუაციას ავიენები ამბობენ, მაგრამ ეს იყო ოჯახი, სადაც რომელიც შედგებოდა დედისაგან. დედა იყო სახელმწიფო მრჩეველის ფონ ბრეინინგის ქვრივი, მას ყავდა 3 ვაჟი, დაახლოებით ჩვენი ბიჭის ასაკის და ქალიშვილები. ბეთჰოვენი უმცროს ვაჟს ბრეინინგებისა და მის დას ამეცადინებდა მუსიკაში და ამ სახლში მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ახალგაზრდა ცხოვრობდა, კარგი ტონი და კარგი მანერები სუფევდა, მაგრამ ყოველგვარი პედანტიზმის გარეშე. ძალიან მალე ჩვენს ბიჭს ისე ეპყრობოდნენ როგორც საკუთარ შვილს და იქ ძალიან მთელ დღეებს იქატარებდა ბეთჰოვენი, ძალიან ხშირად ღამეც რჩებოდა მათთან და ძალიან თავისუფლად და ძალიან ლაღად გრძნობდა ის თავს და ეს ყველაფერი ხელს უწყობდა მისი ნიჭის განვითარებას და მისი გონების განვითარებას საქმეში ჩახედული ხალხი წერს. და ისევ ვეგელერი აგრძელებს, რომ მე რომელიც მასზე 5 წლით უფროსი ვიყავი, მე შემეძლო ეს ყველაფერი კარგად შემეფასებინა და დამენახა და ქალბატონი ფონ ბრეინინგი იყო უაღრესად ქალბატონ ფონ ბრეინინგს ჰქონდა საოცრად დიდი გავლენა ამ ძალიან ხშირად ურჩ და პირქუშ პატარა ბიჭზე. დანარჩენი ტიხარის შემდეგ. კატო საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ლუდვიგ ვან ბეთჰოვენის შესახებ. მისი დედა მარია მაგდალენა გარდაიცვალა 17 ივლისს და ეს დააცარიელებს ჩვენს ბიჭს საოცრად და ძალიან ღრმა სევდაში ჩავარდება. და მე ის თავის ერთ-ერთ ბარათში წერს, რომ ჩემი კეთილი, ჩემი საყვარელი დედა, ჩემი საუკეთესო მეგობარი, რა
ბედნიერი ადამიანი ვიყავი, როდესაც ჯერ კიდევ შემეძლო ხმამაღლა ჩემი საყვარელი დედის სახელის წარმოთქმა. 18 წლის არის ამ დროს ჩვენი ბიჭი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი და მას უწევს ის, რომ მთელი ოჯახის ტვირთი იკისროს, აიღოს თავის თავზე, იმიტომ რომ მისი უმცროსი ძმები ჯერ კიდევ პატარები არიან და ნიჭითაც დიდად ვერ დაიკვეხნიან და მას ყავს ასევე 1 წლის და რომელიც დედის გარდაცვალებამდე, მარია მაგდალენას გარდაცვალებამდე უკვე ძალიან ავად იყო და ეს პატარა გოგონა უკვე მერე ნოემბერში გარდაიცვალა და ამ ყველაფერს დაემატა ამ დარდს და ვარამს დაემატა კიდევ ერთი სირცხვილი იმისა, რომ ჩვენს ბიჭს ძალიან ხშირად უხდებოდა მიემართა ქალაქის ხელისუფალთა რომ როგორმე მამის დაპატიმრება არ დაეპატიმრებინათ მისი მამა და მისი ორი ძმა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არიან ძალიან პატარები, ახალგაზრდები და არც თუ ისე ნიჭიერები, საიმისოთ რომ რაიმე გვარად დაეხმარონ მას იმაში, რომ ესე არჩინონ ოჯახი, ან როგორმე მოუარონ მამას და მამის მეორეც ხდება ჩვენი ბიჭი, მამისა, რომელიც თან ძალიან უყვარდა და თან ძალიან სძულდა. ბონის პატარა მუსიკალურ სამყაროში ყველა უკვე კარგად იცნობს ჩვენს ბიჭს, ანუ 2 წელი გავიდა ამასობაში, ის უკვე 20 წლისაა, მეორე მოცარტად გახდომი უკვე ძალიან დაგვიანებულია და ერთადერთი არის ის, რომ უნდა იყოს ის, ვინც არის და უნდა შექმნას თავისი თავი, უნდა შექმნას ბეთჰოვენი. და 1792 წელს ის გაიცნობს იოსებ გაიდნს, რომელსაც თავის დროზე მოცარტი ეძახდა მამიკო ჰაიდნს. 1 ნოემბერია გაემგზავრება ჩვენი ბიჭი 1792 წელს ბეთჰოვენი გაემგზავრება ვენაში, ის არის 22 წლის და მან ჯერ კიდევ არ იცის, რომ აღარასოდეს აღარ დაბრუნდება მშობლიურ ქალაქში, მაშინაც კი, როდესაც მამის გარდაცვალებას გაიგებს, მამისა, რომელიც იმავე წლის 18 დეკემბერს გარდაიცვალა სავარაუდოდ გულის შეტევით. ის ჩადის ქალაქში ვენაში, რომელიც არის მართლაც არაჩვეულებრივი, ბრწყინვალე, შესანიშნავი, მომაჯადოვებელი, დამაპრთხობელი, ეს არის დედაქალაქი ვალსებისა და ფსიქოანალიზისა. და მამის გარდაცვალება, როდესაც შეიტყო ჩვენმა ბიჭმა, მაინც მოულოდნელიო, ავიანები ამბობენ არ ყოფილა მისთვისო და როდესაც დაკრძალვაზე უფროსი ბეთჰოვენის, მამა ბეთჰოვენის დაკრძალვაზე, როდესაც კურფიუს ძმა წარმოთქვა სიტყვა, მან თქვა, რომ ბეთჰოვენი გარდაიცვალა და როგორი მძიმე დანაკლისია ეს ალკოჰოლის გადასახადებისთვისო. რაც შეეხება ჩვენი ბიჭის მდგომარეობას და მის ნაცნობობას ჰაიდნთან, ისინი გაიცნობენ ერთმანეთს და მას აქვს რეკომენდაციებით მივა, ის ესე არ მივა პირდაპირ არ გამოეცხადება ჰაიდნს, სათანადო რეკომენდაციებით მივა მასთან და ჰაიდნი შეუდგება მისთვის მას ჩაუტარებს გაკვეთილებს. ეს იყო საკმაოდ ისეთი ფორმის გაკვეთილები, საქმის ჩახედული ხალხი წერს თვითონ ბეთჰოვენის ხარჯების მიხედვით, როგორც ჩანდა ეს გაკვეთილები ძალიან ხშირად კაფეში მთავრდებოდა, იმიტომ რომ მამიკო ჰაიდნი გუას კარგავდა შოკოლადზე. თავიდან ბეთჰოვენი ამტკიცებს და იტყვის, რომ არაფერი არ უსწავლია ჰაიდნისაგან, მოგვიანებით კი იტყვის, რომ ძალიან ბევრ შეცდომას დაუშვებდი და ძალიან ბევრ უცნაურ და ახირებულ რამეს გავაკეთებდი, რომ არა მამიკო მამიკო ჰაიდნის რჩევებიო. დამავიწყდა უცებ ქართულად როგორ იყო ეს სიტყვა. ნუ სიმართლე არის ის, რომ იოსებ ჰაიდნი დააფრთხო მეტნაკლებად დააფრთხო თვითონ ბეთჰოვენის ნატურამ და ერთ-ერთი ბატონი, რომელიც ესწრებოდა მათ
ერთ-ერთ საუბარს მე მოგვიანებით წერდა რომ როდესაც ბეთჰოვენმა ჰაიდენს თავისი პირველი ნაწარმოებები მოასმენინა ჰაიდენმა უთხრა თქვენ ძალიან დიდი ნიჭი გაქვთ და კიდევ უფრო გაიზრდება თქვენი ნიჭი უფრო და უფრო თქვენ მთელი უბსკრული გაქვთ შთაგონებისა სულში მაგრამ შეიძლება გულახდილად გითხრათ და როდესაც ჩვენი ბიჭი თანხმობას გამოუცხადებს იოზეფ ჰაიდნი აგრძელებს თქვენ გაცილებით მეც შექმნით ვიდრე აქამდე შეგიქმნიათ და თქვენ ისეთი აზრები მოგივათ რომლებიც ჯერ კიდევ არავის არასდროს არ მოსვლია თავში თქვენ არასოდეს არ შესწირავთ მშვენიერ იდეას ტირანის წესებს და კარგსაც იზამთ მაგრამ თქვენ ყველა წესს შესწირავთ თქვენს ფანტაზიებს და თქვენ ჩემზე შთაბეჭდილებას ტოვებთ ადამიანისა რომელსაც რამოდენიმე თავი აქვს რამდენიმე გული და სულიც კი რამდენიმე აქვს გავა დრო და ძალიან მალე ჩვენი ბიჭი გახდება ვენის არისტოკრატიის ესეთი საყვარელი შემსრულებელი მოცარტის გარდაცვალების შემდეგ რომელსაც იცით როგორც მოექცნენ და რაგვარადაც დასრულდა ჩვენი ამ კარგი ბიჭის მოცარტის ცხოვრება საზოგადოება ეძებს ახალ გმირს და მას იპოვიან ბეთჰოვენში ეს არის წყინვალე პიანისტი რომელსაც აქვს ცეცხლოვანი ტემპერამენტი და ძალიან უცნაური გარეგნობა იმ დროისათვის და ის აღმოჩნდება საჭირო ადგილას საჭირო დროს თუმცა ისიც უნდა ითქვას რომ თავისი პირველი კონცერტი მან ვენაში ჩასვლიდან 2 წლის შემდეგ გამართა ესე მაინც არ ყოფილა რომ თავიდანვე ხელგაშლილი შეხვდა მას ვენა და არისტოკრატულ სალონებში ის ძალიან მიღებულია ბრწყინავს მის ტალანტს ძალიან აფასებენ და მას ეს არისტოკრატული ოჯახების გვარები დღესაც ცნობილია მხოლოდ იმის წყალობით რომ ის ზოგჯერ მათ სხვადასხვა ნაწარმოებებს უძღვნიდა ის ძალიან განსხვავდებოდა ყველა სხვა მუსიკოსისაგან იმ დროისა, როდესაც ჰაიდნი და სალიერი სალონებში ესეთი გაპუდრული პარიკებით და აბრეშუმის წინდებში ჩნდებოდნენ, ბეთჰოვენი მიდიოდა სანიადაგო სამოსით, ძალიან ცოტას ზრუნავდა თავის გარეგნობაზე, რადგან ერთ-ერთი ახალგაზრდა არისტოკრატი ქალის მოგონება ადასტურებს ქალბატონი ფონ ბენგარდი ჩვენი ბიჭის ბეთჰოვენის შესახებ შევამოკლოთ თუ უკვე ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი მივხვდი რომ ბევრჯერ თქვი და თქვენს დაგხალით და საკუთარი ენაც ეს როგორ აღწერს ბეთჰოვენს ეს იყო ტანმორჩილი შეუხედავი წითელი სახი პირის სახის კაცი რომელსაც მთელი სახე ჰქონდა დაკენკილი მისი თმები ესე გაწეწილი იყო წაბლისფერი თმები გაწეწილი იყო ძალიან უბრალო და ძალიან უბრალოდ ეცვადა მისი მანერები საერთოდ არც თუ ისე თვალში მოსასვლელი იყო არც იმ პერიოდის მოდას შეესაბამებოდა და ზოგადად გაუთვლელი ხეპრა იყო და ახლობით ესე ახასიათებს ეს არისტოკრატი ქალი ბეთჰოვენი და თავად რაც შეეხება მას კი ჰქონდა გამოხდომები გარკვეული საქმეს შეხედვილი ხალხი როგორ წერს მაგრამ მას ძალიან არ უყვარდა პუბლიკის წინაშე გამოსვლა თუკი მოეჩვენებოდა და ტყუილად არ მოეჩვენებოდა რომ ის უბრალოდ ესეთი მოდური ატრაქციონი იყო და მას როგორც რაღაც დაახლოებით ისე უდგებოდნენ რომ დავიკრავთ რაიმეს და მისი სიამაყე და თავმოყვარეობა ამ დროს ძალიან შეურაცხყოფილი რჩებოდა იმიტომ რომ ხელოვნებას ის არ უდგებოდა ისე რომ ბეთჰოვენი რაღაცა ფონი ყოფილიყო ან სამკაულიან თავშესაქცევი ის ასე არ უყურებდა არც ხელოვნებას და არც საკუთარ თავს და ამიტომაც თუ კი შეამჩნევდა რომ პუბლიკა იყო ყბედი მას შეეძლო როიალი დაეხურა და გასულიყო და მთელი კარის გაჯახუნებით დაეტოვებინა ის დარბაზი, სადაც უკრავდა, იმიტომ რომ ბეთჰოვენი ეს რაღაცა ფონი არ არის ვინმესთვის, ვინმეს ასე არ ეგონოს.
1795 წელს მისი ძმები კარლი და იოჰანი, რომლებიც ბონში დარჩნენ ყოველგვარი საარსებო წყაროს გარეშე, ვრენაში გამოცხადებიან და ეს ახალი ტვირთი ცხადია ჩვენს ბიჭს მაინც და მაინც დიდად არ გახარებია. მას უყვარდა თავისი ძმები, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ამ სიყვარულთან ერთად ისინი მას ძალიან აღიზიანებდნენ და მომავალშიც ძალიან ბევრი დავიდარების მიზეზი გახდებიან მისი ძმები. უფროსი ძმა კარლი, როგორც მას აღწერენ, ეს იყო ტანმორჩილი, ჟღალი და უშნო და მუსიკას სწავლობდა ბონში, მაგრამ ვერაფრით ვერ დაეწია თავის ძმას, ჩვენს დღევანდელ ბიჭს. უმცროსი იოჰანი იყო მაღალი, შავგვრემანი, ძალიან ლამაზი კაცი, დენდის მანერებით, მაგრამ სულელი, თუმცა კეთილი თავისი ბუნებითო. ავიენები ამბობენ, ეს სიკეთე ცოტა გადაჭარბებულიაო. კარლი და იოჰანი არიან ძმები, რომლებსაც აქვთ ძალიან ცუდი თვისება იმისა, რომ ისინი იჩხრიკებიან ჩვენი ბიჭის ლუდვიგის ქაღალდებში და ისინი აქვეყნებენ და ყიდიან იმ ნაწარმოებებს, რომელთა გამოქვეყნებაც ბეთჰოვენი თვლიდა, რომ ეს არ ეკადრებოდა ამის გამოქვეყნება და გამომზაურება და ეს არ შეესაბამებოდა ეს ნაწარმოებები მის ტალანტს და ამიტომაც მალავდა და ჩქმალავდა. ვენაში მეგობრები ყავს და ისა ყავს თუ არა მას მოკიშპეები. როიალზე დაკვრაში ნამდვილად ვერავინ ვერ ყავს მოკიშპე, მაგრამ ჩეხება კომპოზიციას, აქ არიან რამოდენიმე პრეტენდენტი არის მოცარტის ადგილის დაკავებაზე, რამოდენიმე პრეტენდენტი არის და ესე ჩვენი ბიჭი ცოტა ალმაცერად უყურებს ჰაიდნსაც, რომელსაც ცხადია მასაც თავის კონკურენტად ის თვლიდა. 1796 წელია და ჩვენი ბიჭი გულის კანკალით გადაწყვეტს ევროპის სხვა ქალაქების დაპყრობას და მოგზაურობა დაიწყება პრაღიდან, ამას მოჰყვება დრეზდენი, ლაიფციგი და ბერლინი და თვითონ ბეთჰოვენის სახელი და დიდება როგორც ვირტუოზი პიანისტისა მას წინ უსწრებდა, მის ჩასვლას ამათ იმ ქალაქში წინ უსწრებდა და ის იყო უკვე ვარსკვლავი და თავიდან ის ფიქრობდა, რომ რამოდენიმე კვირა თუ გასტანდა სულ ეს გასტროლები, მაგრამ ნახევარ წელს გასტანა ამ ამბებმა. 1796 წელსვე ჩვენი ბიჭი შეუძლოდ შეიქნა და თავი იჩინა სიყრუის პირველმა ნიშნებმა. ამ სცენის შესახებ, რომელიც უფრო და უფრო მეტად იჩენდა თავს, ის არავის არ უმხელდა და 1818 წელს ის მან აბსოლუტურად დაკარგა ყურთასმენა, თუმცა აი ამ სენს მას ჰქონდა ბალახის სიჯუტე, რომელსაც საუკუნეებით იბავენ და მაინც ამოდის და აი ამ სენს არ შეუშლია მისთვის ხელი იმაში, რომ ეკეთებინა ის, რაც მას სურდა. პირიქით ამ სენმა დააჩქარა ძალიან ბევრი რამ, თავად წერდა გამაგრდი, წერდა ჩვენი ბიჭი 1797 წელს, მიუხედავად ყველა ნაირი სენისა, ჩემმა გენიამ უნდა იზეიმოს. ჩვენი ბიჭი ძალიან დიდხანს მალავდა, რომ მას პრობლემები ჰქონდა სმენასთან დაკავშირებით და თუ კი გავიხსენებთ იმას, რომ დღესაც თუ კი ვინმეს მით უფრო პატარას ყურსასმენი უკეთია სმენის დამხმარე აპარატი, თითით საჩვენებელია და არაა ლამაზი ეს მაინც და მაინც. წარმოიდგინეთ როგორი იყო იმ პერიოდში და მით უფრო მისთვის, მუსიკოსისთვის და ამაზე თავად მისი სიტყვები შეგხვდება ჩვენ გზა და გზა. 29 ივნისი 1801 წლის და აი მას შემდგომ, რაც ეს პირველი საგანგაშო სიგნალები გამოჩნდა იმისა, რომ მას ყურთასმენასთან აქვს რაღაც გარკვეული პრობლემები, თავის მეგობარ ვეგელერს წერს ის, რომ ყურებში გამუდმებით ხმაური უდგას და ვაღიარებ, რომ საცოდავი ცხოვრებით ვცხოვრობ უკვე თითქმის 2 წელია, ყოველგვარ საზოგადოებას ვერიდები,
იმიტომ რომ ხო ვერ ვიტყვი ადამიანებს მე ყრუ ვარ, მე რომ ნებისმიერი სხვა ხელობა მქონოდა, ეს შესაძლებელი იქნებოდა და ჩემ შემთხვევაში კი ჩემი მდგომარეობა საშინელია და თან ჩემი ტრები, რომლებიც არც თუ ისე ცოტა მყავს, რა სიტყვიან ისინი. და ლაპარაკში როდესაც ისა ესეთი უცნაურ პასუხებს სცემდა დასმულ კითხვებზე, ან უბრალოდ ხმას არ იღებდა ამ ყველაფერს დაბნეულობას, ან ცუდ მანერებს მიაწერდნენ და ეს იყო და ეს. 30 წლის შესრულდა ჩვენი ბიჭი ბეთჰოვენი და როგორც იქნა გადაწყვეტს, რომ თავისი ძალები მოსინჯოს ჟანრში, რომელიც მერე მას მოუტანს ესეთ სახელსა და დიდებას, რის გამოც ჩვენ ამ საღამოს ვლაპარაკობთ მის შესახებ, ძალები მოსინჯოს და დაწეროს სიმფონია. ის ძალიან დიდხანს ელოდა, დიდხანს ვერ ბედავდა ამის გაკეთებას. 30 წლის მოცარტს უკვე დიდი წილი თავისი სიმფონიებისა დაწერილი ჰქონდა, მაგრამ ის ხომ მოცარტი იყო, მაინც მოცარტი იყო. რაღაც ჩემი გული მაინც მოცარტს ეკუთვნის უფრო. 1802 წელს ბეთჰოვენი ვენიდან გაემგზავრება და დასახლდება ვენის წყნეთში, ჰაილინგშტადტში. ეს არის იდეალური ადგილი და მე ამ ჰაილინგშტადტს სწორედ ეს გაუთქვა სახელს, რომ აი აქ ცხოვრობდა ჩვენი ბიჭი. ეს არის იდეალური ადგილი იმისათვის, რომ მან თავისი სენი დამალოს, რომლის შესახებაც არ სურს, რომ ვინმე იცოდეს. აქ მარტო არ იყო ის, მას მეგობრები ვენიდან აკითხავდნენ. არ არის ცნობილი, აკითხავდნენ თუ არა მას ძმები, მაგრამ ცნობილია ის, რომ შვენივრად გრძნობდა ის თავს თავისი ძმების გარეშე. და ამ ზაფხულს დაამთავრა მან თავისი მეორე სიმფონიაზე მუშაობა და არის ერთი უაღრესად საინტერესო ბარათი, რომელიც მისი გარდაცვალების შემდგომ აღმოაჩინეს მის საბუთებში და რომლის ის რომ ეს ნამდვილად მისი ნაწერია, ამას წყალი არ გაუაო საქმეში, ჩეხეთილი ხალხი წერს და ეს ბარათი 1827 წელს გამოქვეყნდა მისი გარდაცვალებიდან 9 წლის შემდეგ და ეს ალბათ ყველაზე ცნობილი ტექსტია მუსიკის ისტორიაში, რომელიც ესეთი საოცარი კრიზისის შესახებ გვიამბობს, რომელიც რასაც იმ პერიოდში ბეთჰოვენი გრძნობდა. ისევ საქმეში ჩეხეთული ხალხის სიტყვებია, მე არ ვიგონებ არაფერს. და ეს ბარათი მართლაც ღირს იმად, რომ თავიდან ბოლომდე წავიკითხოთ ჩემს ძმებს კარლს და იოჰან ბეთჰოვენებს. თქვენ, რომლებიც მე ყოველთვის ბოროტ ადამიანად თვლიდით და ჯიუტ მიზან ცროპად, როგორი უსამართლონი იყავით თქვენ ჩემს მიმართ. თქვენ ხომ არ იცით საიდუმლო მიზეზი იმისა, რაც თქვენ ჩემს რა ხდება ჩემს გულში და როგორი სინაზისტ იყო ყოველთვის ჩემი გული და სიკეთით გამსჭვალული და მე მზად ვიყავი ყოველთვის დიადი საქმეების აღსასრულებლად, მაგრამ იცით მე უკვე 6 წელია უნუგეშო მდგომარეობაში ვარ. ჩემი და მონუგეშო მდგომარეობას უფრო და უფრო ართულებს ჩემი ექიმების uvitsoba. წლიდან წლამდე მე ვიტყუებდი თავს იმ იმედით, რომ როგორ მე ეს სენი გამივლიდა და გამოვჯამრთელდებოდი, ახლა კი იძულებული ვარ, რომ ვაღიარო, რომ ამ სენმა საბოლოოდ დამრია ხელი და მისი გამჯამრთელება ან წლებს მოითხოვს და ან საერთოდ შეუძლებელი აღმოჩნდება საბოლოოდ. ნინა, ჩვენ გვაქვს დრო, რომ გავაგრძელოთ ეს ბარათი, თუ ჯობია შევწყვიტეთ ხრობა. კეთილი, მომდევნო საათში გავაგრძელოთ ჩვენ ეს ბარათი თავად ბეთჰოვენის მიერ დაწერილი. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ ბარს ლუდვიგ ვან ბეთჰოვენის შესახებ და ჩვენ ვაგრძელებთ იმ ბარათს, რომელიც მან თავის ძმებს მისწერა და სადაც ის მათ უხსნით იმას, რომ რატომ ისე საქმეს ჩეხეთული ხალხი წერს, რომ მაინც და მაინც ახლა ისეთი ძალიან კარგი ხასიათიც არ ქონდა, მაგრამ ისეთი ავიც არ იყო, როგორც ის ხალხს ეგონა და ის მათ უხსნით ამის მიზეზს, რომ ეს ყველაფერი მისი სენის ბრალია, იმის რომ მან ის ყურთასმენას კარგავს
და ბარაც აგძელებს ის ასე რომ ბუნებით მე ძალიან ესეთი ფიცხი და ცოცხალი ტემპერამენტი მქონდა და ძალიან მიყვარდა ზეპური საზოგადოების გართობაც, მაგრამ იძულებული ვარ ძალიან ადრეულად განვმარტოვდი და განმარტოებით ვიცხოვრო. ზოგჯერ თუ კი აი ამ ყველაფრის უგულვებელყოფას გადავწყვეტ და ფიქრობ რომ ისევ დავუბრუნდე საზოგადოებას, ჩემი შესუსტებული ყურთასმენა ორმაგად მანაღვლიანებს, იმიტომ რომ მახსენებს თავის თავს და ყოველ მე ხომ არ შემიძლია ადამიანებს ვუთხრა ხმამაღლა ილაპარაკეთ, იყვირეთ, იმიტომ რომ მე არ მესმის, მე ხომ ყრუ ვარ, შეიძლება წარმოიდგინო რომ მე აი ეს გრძნობა და ეს შეგრძნობის ორგანო, რომელიც ყველაზე მეტად უნდა მქონდეს, ყველაზე სრულქმნილად უნდა მქონდეს, ვიდრე რომელიმე სხვა შეგრძნების სხვა ორგანო, რომელიც მე ოდესღაც მქონდა იმდენად სრულყოფილი, როგორც ჩემი პროფესიის ალბათ ძალიან ცოტა ადამიანს თუ ქონია ჩემამდე, რომ აი ეს მე ამ შეგრძნებამ, ამ გრძნობის ორგანომ მიმტყუნა და ჩემთვის ეს ჩემ ძალას აღემატება და რომ აი ეს ვაღიარო და ამიტომაც გაგერიდეთ მაშინ, როდესაც თქვენთან ერთად ყოფნა მინდოდა. ჩემი უბედურება ორმაგ ტკივილს მაყენებს გამომდინარე იმის გამო, რომ ჩემ შესახებ ცრუ წარმოდგენა შეექმნათ. ჩემთვის არ არსებობს ადამიანების საზოგადოება, ჭკვიანური საუბრები, ერთმანეთისთვის გულის გადაშლა, მე სრული მარტოობისთვის ვარ განწირული, ამიტომაც ადამიანების საზოგადოებაში უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში თუ გამოვჩნდები, იძულებული ვარ განდეგილივით და გარიყულივით ვიცხოვრო. საკმარისია ამა თუ იმ წრეს და ამა თუ იმ საზოგადოებას ადამიანებისას მივუახლოვდე, რომ საშინელი შიში მიპყრობს, საშინლად მეშინია, რომ ჩემს სენს, ჩემს მდგომარეობას შეამჩნევენ. ასე იყო მთელი ამ 9 წლის განმავლობაში, რომელიც მე სოფლად გავატარე ჩემი ექიმის კეთილგონივრული რჩევის მიხედვით, რათა რაც შეიძლება დამეზოგა ჩემი ყურთასმენა ქალაქის ხმაურისაგან და ეს თითქმის დაემთხვა ჩემ ამჟამინდელ ბუნებრივ მიდრეკილებას და ბუნებრივ სურვილს განმარტოებისა, თუმცა ზოგჯერ, როდესაც საზოგადოებასთან ყოფნის სურვილი მომეძალება, ამ ცდუნებას ავყოლი ვარ, მაგრამ როგორი დამამცირებელი იყო ჩემთვის, როდესაც ვიღაცას ჩემს გვერდით ესმოდა შორიდან მომავალი ფლეიტის ხმა, მე კი არაფერი არ მესმოდა, ესმოდა შორიდან მომავალი წყემსის სიმღერა, მე კი არაფერი არ მესმოდა. ასეთ შემთხვევებს სასოწარკვეთილებამდე მივყავდი და ერთი ნაბიჯი გამაყლდა თვითმკვლელობაზე, მაგრამ მხოლოდ ერთადერთი ხელოვნება იყო ის, რაც მე ამ ყველაფრისაგან მიცავდა და მე წარმოუდგენელი მეჩვენებოდა ამ სამყაროს დატოვება მანამ, სანამ არ აღვასრულებ იმას, რისთვისაც გრძნობ, რომ მოწოდებული ვარ და აი ასე ვაგრძელებდი ჩემს საბრალო ცხოვრებას. მოთმინება ახლა ასე ქვია იმას, რითიც მე უნდა ვიხელმძღვანელო და მოთმინება მე მაქვს. შესაძლოა უკეთ შევიქნე, შესაძლოა არა, მე ყველაფრისთვის მზად ვარ. ჩემო ძმებო კარლ და იოჰან აგძელებს ბარაც ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, როდის ჩემი გარდაცვალების შემდეგ სთხოვეთ პროფესორ შმიდტს ჩემი სახელით, ის თუ ჯერ კიდევ ცოცხალი იქნება, რომ აღწეროს ჩემი სენი და ეს ისტორია ჩემი ავადმყოფობისა თან დაურთეთ ამ ბარაც, რომ საზოგადოებამ მეტნაკლებად შეძლების და გვარად ჩემი გარდაცვალების შემდგომ მაინც შემირიგდეს. ამავდროულად ორივე თქვენგანს ჩემს მემკვიდრეებად, ჩემი მცირე ქონების, თუ კი ამას ქონება შეიძლება ეწოდოს, მემკვიდრეებად გაცხადებთ, ერთმანეთში პატიოსნად გაინაწილეთ ურთიერთშეთანხმებით და დაეხმარეთ ერთმანეთს. თუ კი ჩემთვის რაიმე დაგიშავებიათ,
ეს ყველაფერი დიდი ხნის წინ გაპატიეთ და ეს თქვენს კარგად იცით. შენ ძმაო კარლ, განსაკუთრებულ მადლობას გიხდი იმ ერთგულებისთვის, რაც შენ ბოლო დროს ჩემს მიმართ გამოიჩინე. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და გისურვებთ, რომ თქვენი ცხოვრება გაცილებით აუმღრეველი და ბედნიერი ყოფილიყოს, ვიდრე ჩემი ცხოვრება. თქვენს შვილებს სათნოება ასწავლეთ, მხოლოდ სათნოება და არა ფული არის ბედნიერების მომტანი. ამ ყველაფერს საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე გეუბნებით. სწორედ ის დამეხმარა მე, რომ გადამეტანა ჩემი სენი და მისი წყალობით და ჩემი ხელოვნების წყალობით მოვახერხე ის, რომ სიცოცხლე თვითმკვლელობით არ დამესრულებინა. და ის თავის ძმებს აი ამას თხოვდა, რომ გამოექვეყნებინათ ეს ბარათი, იმისათვის რომ საზოგადოება შერიგებოდა მას გარდაცვალების შემდეგ, ხოლო თუ კი ვინმეს ჰქონდა ეს სცენი და თავს უბედურად გზნობდა ბეთჰოვენივით, მას მეგობარი ეპოვა ამ სცენი, მეგობარი ეპოვა ამ ხრივ და მიმხვდარიყო, რომ აი ესე შეიძლება რაიმე სცენი გაწუხებდეს, შენიც ძალიან გაწუხებდეს, მაგრამ მაინც ჰქონდეს ბალახის სიჯუტე, რომელსაც საუკუნეებია თიბავენ და მაინც ამოდის. ეს სცენი საბედნიეროდ ჩვენს დროში უკვე აღარ არის პრობლემა და ბეთჰოვენის ესეთი დამოკიდებულება თქვენც ხვდებით, საიდან გამომდინარეობდა. მასა ეს ყურთასმენა მისთვის რატომ იყო ესეთი მნიშვნელოვანი, თუმცა ამ ყურთასმენას იმას რომ მას ყურთასმენა წაერთვა არ შეუშლია მისთვის ხელი მე-9 სიმფონიის შექმნაში და არ შეუშლია ხელი მისთვის მუშაობაში, იმიტომ რომ საქმეს შეხედული ხალხი როგორ წერს, თვითონ მუსიკა მისთვის ეს იყო მისი გონების გაგრძელება, ამიტომ მისთვის აუცილებელი არ იყო რომ მაინცა და მაინც ეს ყველაფერი საკუთარი ყურებით მოესმინა, მას ეს თავის გულში, სულში და გონებაში ჰქონდა. ჩვენი ბიჭი გარდაიცვალა 26 მარტს 1827 წლისა და როგორც ამბობენ, მისი უკანასკნელი სიტყვები გარდაცვალებამდე ერთი დღით ადრე, მას შემდეგ რაც სასულიერო პირი გავიდა მისი ოთახიდან, ჩვენმა ბიჭმა ლუდვიგ ვან ბეთჰოვენმა ლათინურად თქვა კომედია დასრულებულია. ჩვენი გადაცემაც დასრულდა, მაგრამ სალამნამ ბოლომდე დასრულდება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გადაცემის ბოლოს მოვისმენთ ამ კარგი ბიჭის მე-7 სიმფონიის მეორე ნაწილს და ღამის 12 საათის შემდეგ თქვენ მოისმენთ მიშა მიმინაშვილთან ერთად კოდექს აუდიოსა და ბუკბოქსის ფარგლებში. რას ვერ გეტყვით, დანამდვილებით არ ვიცი, მაგრამ რაღაც კარგს რომ მოისმენთ, ეს დანამდვილებით ვიცი. მადლობა ყურადღებისთვის. უსმინეთ რადიო იმედს. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე.